გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონია. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშენიძე მუშაობს. Სამხედრო დანაშაულების ბრალდების პროკურორები მიმდინარე კვირაში უკრაინის ქალაქ ბუჩას მტკიცებულებების შესაგროვებლად ეწვივნენ. აქამდე მოპოვებულ მტკიცებულებებზე უკვე მუშაობს სამართლო ექსპერტების ჯგუფი. Თითოეული ინდივიდს, განსაკუთრებით სამოქალაქო პირებს, აქვთ გარკვეული უფლებები. Ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ მათ მაგივრად და უნდა მოვითხოვოთ, რომ მივაღწიოთ სიმართლეს იმის შესახებ, რაც მოხდა. Შემდეგ მოსამართლეები გადაწყვეტენ, დადგება თუ არა პასუხისგებლობა. ჰაგაში დაფუძნებულმა საერთაშორისო სასამართლომ რუსეთის მიერ ჩადენილ სავარაუდო ომის დანაშაულებზე გამოძიება დაიწყო. ორგანიზაციის წევრი არც რუსეთი და არც შეერთებული შტატები არ არის. უკრაინის საკითხებში შეერთებული შტატების უმაღლესი დიპლომატის თქმით, ახლა მსოფლიო მიიცის, რომ რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმირ პუტინი ცრუობდა, როცა ამტკიცებდა, რომ უკრაინის ქალაქებსა და დაბებში სისასტიკე და ხოცვა ჟლეტა გაყალბებული ან დადგმული იყო. The world knows that სოფლიომ იცის, რომ ის არის პასუხისმგებელი კრამატორსკში მატარებლის სადგურის აფეთქებაზე. ის არის პასუხისმგებელი ბუჩაში ჩადენილ სისასტიკეზე. ის არის პასუხისმგებელი მარიუპოლის განადგურებაზე. ის არის ხარკოვის განადგურებაზე პასუხისმგებელი. სხვა არავინა ვისაც თითის გაშვერა შეუძლია და ეს სოფლიომ იცის. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერ ჟურნალისტებმა ჰკითხეს, რატომ არ აწარმოებს შეერთებული შტატების საკუთარ გამოძიებას უკრაინაში და ხომ არ იყო პრეზიდენტ ბაიდენის შეფასება ნაადრევი, როცა თქვა, რომ რუსეთი უკრაინაში გენოციდს ჩადის. Almost since the very first hours we are engaged in a process at this ჩვენ ჩართულები ვართ პარტნიორებთან მუშაობის პროცესში, მაგრამ პირველ რიგში ჩვენს უკრაინელ პარტნიორებთან, რათა დავეხმაროთ მათ მტკიცებულებების შეგროვებაში, შენახვაში, დოკუმენტირებასა და მათ გაზიარებაში, სისასტიკისა და პოტენციური ომის დანაშაულების შესახებ. ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ უკრაინის გენერალურ პროკურატურასთან, რომელმაც მის დაქვემდებარებაში შექმნა ჯგუფი, რათა აღძრა სისხლის სამართლის საქმე პოტენციური დევნის მიზნით. The office of the Ukrainian prosecutor general ვოლოდომირ ზელენსკი მოითხოვა ვლადიმირ პუტინი საერთაშორისო ტრიბუნალის წინაშე წარსდგეს. Усі провідні держави світу. Соплюс ყველა წამყვანმა სახელმწიფომ უკვე დაგმო რუსეთის თავდასხმა კრამატორსკიზე. ჩვენ ველით მტკიცე გლობალურ პასუხს ამ ომის დანაშაულზე. ბუჩას ხოცვა ჟლეტის მსგავსად, ისე როგორც ბევრი სხვა რუსული სამხედრო დანაშაული, ტრიბუნალის ერთ-ერთი ბრალდება უნდა იყოს, რაც აუცილებლად მოხდება. ექსპერტები ამერიკის ხმასთან საუბრისას ამბობენ, რომ რუსეთში მყოფი რუსი ჯარისკაცები მიუწვდომელნი დარჩებიან, თუმცა ისინი ამბობენ, რომ სასამართლო პროცესები ის გამართვა და მათ შესახებ სიმართლის დადგენა ნებისმიერ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. Now holding war crimes trials. ომის დანაშაულებზე სასამართლო პროცესის ჩატარებას, თუნდაც დაუსწრებლად, შეიძლება ჰქონდეს შემაკავებელი ეფექტი. ეს ნიშნავს, რომ დამნაშავეები სამუდამოდ რუსეთში იქნებიან ჩარჩენილი, რადგან თუ ქვეყანას დატოვებენ, სადმე შესაძლოა მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყოს, რასაც საყოველთაო იურისდიქცია ჰქვია და ეს ეხება ვლადიმირ პუტინსაც. What's called universal jurisdiction. And that applies to Vladimir Putin as well. მიმდინარე კვირის დასაწყისში ვლადიმირ პუტინმა თქვა, რომ ბუჩაში განვითარებული მოვლენების ამსახველი მასალები შეთხზული იყო, თუმცა მას ამის დამადასტურებელი მტკიცებულებები არ წარმოუდგენია. მანამდე კი სასამართლო ექსპერტები ბუჩაში მოპოვებულ მტკიცებულებებს სწავლობენ. ამერიკის ხაზინის მდივანი ჟანეტ იელინი ჩინეთს მოუწოდებს გამოიყენოს მისი გავლენა რუსეთზე უკრაინაში ომის დასასრულებლად. მან პეკინი გააფრთხილა, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ამას გავლენა ექნება ეკონომიკურ ურთიერთობებზე იმ ქვეყნებთან, რომლებიც ეწინააღმდეგებიან რუსულ აგრესიას. ჩინეთი არ უნდა ელოდოს, რომ გლობალური თანამეგობრობა მის მოწოდება სუვერენიტეტის და ტერიტორიული ერთიანობის დაცვისკენ მომავალში, როცა ამ პრინციპებს ახლა არ იცავს, როცა ამის საჭიროება დგას მხარს დაუჭერს. ჩინეთის მთავრობას აღნიშნულზე არ უპასუხია, თუმცა ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერმა ჟაო ლეიანმა რეგულარულ პრესკონფერენციაზე უკრაინის საკითხზე ისაუბრა. პეკინმა უკრაინის კრიზისში ბრალი შეერთებულ შტატებს დადო და გააკრიტიკა დასავლეთის მიერ დაწესებული სანქციები. პრობლემების გადაჭრის ნაცვლად სანქციები მძიმე დაწვება გაჭირვებაში მყოფ მსოფლიო ეკონომიკას, განაცხადა პეკინმა. პეკინი ამ დროისთვის არ შეერთებია მსოფლიოს ბევრი წამყვანი ეკონომიკის მიერ დაწესებულ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლო შარაშენიძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. გვეწვიეთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisqua.com და შემოგვერთვით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. დროებით.